ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი დასრულდა, ეს არის სასტუმრო, ესე იგი დახურული საკონცერტო დარბაზი, სადეგუსტაციო დარბაზები და ბიზნეს ოთახები. და ამით მოხდა ის, რომ ეს პროექტი გახდა უკვე ეკონომიურად მდგრადი. გარდა ამისა, როგორც იცით, ჩვენ წარმოვადგენთ დღეს ძალიან ცნობილი უდიდესი ვარსკვლავი დირიჟორი, რომელიც გახდა ჩვენი წინალის ფესტივალის მუსიკალური დირექტორი ჯანანდრია ნოსედა და ამით კიდევ ერთხელ გაგრძელდა ის ისტორია, რაც ყოველთვის ხდებოდა წინანდალში. ანუ ის, რომ მოწინავე იდეები, მოწინავე ტექნოლოგიები რაღაც სათავეს იწყებს საქართველოში აქედან და თუ ჩვენ დავამატებთ იმას, რომ ხელოვნება, საგანმანათლებლო მიმართულება, ღვინო როგორც კულტურა და ადამიანის უფლებების მიმართულებით ესეთი მნიშვნელოვანი ნაბიჯები ერთობლიობაში, ზუსტად ეს არის, რაც არის საქართველო და რაც არის საუკეთესო ნაწილი ჩვენი ქვეყნისა. ახალი სასტუმროს გახსნით ამ კომპლექსში, რომელიც 151-ნომრიანი იქნება და 1200-ზე მეტ ადამიანს დაიტევს, რა თქმა უნდა, ახალი ინტერესის და ახალი მიზიდულობის ცენტრი გაჩნდება. ამასთან ერთად აღნიშნვის ღირსია ის კულტურული ცხოვრება, რომელიც ამ კომპლექსში მიმდინარეობს და ის კლასიკური მუსიკის ფესტივალი, რომელიც ყოველწლიურად ჩატარდება საქართველოში და კონკრეტულად წინანდალში. ყველასთვის არის ეს პროექტი, ჩემთვისაც, ჩემი სახელოსნოსთვისაც, ბიბლიოთეკა მე და ნანკადოლიძემ ერთად გავაკეთეთ და ძალიან გულით ვიმუშავეთ. რა გამოვიდა, ეს კიდე სხვა რამეა. რა ფაქიზი პროექტია ძალიან ჩემი აზრით, იმიტომ რომ ისტორიული ადგილია, მე მგონი ყველა ქართველისთვის საყვარელი ადგილია და გარდა ამისა, ასევე ისეთი არტისტი როგორიც ინგო მაუერია, მასთან სიახლოვეში ყოფნაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო და მასაც მადლობა ასევე, რომ ესეთი არაჩვეულებრივი ნამუშევრები დატოვა საქართველოში. I really think this place is amazingly beautiful. There are a lot of possibilities for tourism and of course the International Music Festival will add an extra element, so really to bring international people here for music. So I think the combination of culture, art, music, wine, food and warmth of the people will make the experience of Zinandali very meaningful and very unique. ეს პირველი წელი არ არის, რაც აქ იმართება ესეთი ღონისძიებები. დღეს ჩვენ პირადად ვიმუშავებთ ორ სხვადასხვა პროგრამას. ჩვენ გვაქვს კლასიკური პროგრამა მომზადებული ახალი საკონცერტო დარბაზისთვის, რომელიც აქ აშენდა და ასევე გვაქვს ჩვენი ახალი პროგრამა უკვე მოგვიანებით. საერთოდ სამომავლოდ ეს ადგილი უნდა გახდეს ცენტრი კულტურის და არაჩვეულებრივი პროექტების და კონცერტების.